Ერთი წუთი, ერთი წუთი რომ მქონდეს, ერთი წუთი რომ მქონდეს, ვილაპარაკებდი სიყვარულზე. სიყვარულზე ვერ მაილაპარაკა, ვერ მაილაპარაკა. მე მაინც სიყვარულზე ვილაპარაკებდი. ერთი წუთი რომ მქონდეს, ერთი წუთი რომ მქონდეს, ალბათ ერთი წუთი რომ მქონდეს, ალბათ ისევ ადამიანებზე ვისაუბრებ. იმიტომ რომ ადამიანი ჩემთვის არის ყველაზე დიდი ღირებულება. ადამიანის გარეშე ძალიან ძნელია არსებობა. ადამიანის გარეშე ჩემთვის არ არსებობს. პეიზაჟი კი არსებობს ადამიანის გარეშე. ადამიანი არის განსთა, ნიჭი, სიყვარული, საქციელი. ერთი წუთი რომ მქონდეს, რაზე ვილაპარაკებდი? და რა საკვირველია დიდოსტატის მარჯვენაზე, კონსტანტინე გამსახურდიაზე. ეს იყო ყველაზე ლამაზი წუთები ჩემს ცხოვრებაში. მარა, სულ ჩვენ საუბრობთ და მე მოვისმენდი, რას ფიქრობენ გლეხები, მევენახეები, მეცხვარეები, ურისხობელები, მაწვნის გამყიდლები, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ ქუჩაში აღარ ისმენენ. მე ჩემ ერთ წუთს მათ დაუთმობდი. მე ჩემ ერთ წუთს უთმობ შეყვარებულებს. თქვენ გაქვთ ერთი წუთი, ილაპარაკეთ. რაზეც გინდათ ილაპარაკეთ. დაკო. ჩვენი სკოლა განსაკუთრებულია, იმიტომ რომ ვაჟა ფშარლას ინიციატივით არის დაარსებული და მისი ძმა იყო აქ პირველი მასწავლებელი და ძალიან ბევრი საინტერესო თაობა გამოუშვა ამ სკოლამ. სამწუხაროდ თანდათან ცირდება მოსწავლეების რიცხვი და მასწავლებლების რიცხვი ძალიან გვიჭირს ხოლმე მასწავლებლების შოვნა და ძალიან მინდა ესეთი რაღაც შევთავაზო ახალგაზრდა მოხალისეებს, რომლებმაც იციან ინგლისური და ასევე სხვა საგნებიც. ზოგჯერ სხვა საგნებში გჭირდება მასწავლებლები. აქ ორ მოხალისე მასწავლებელს ექნება ჩვეულებრივი განაცხადება, როგორც სხვა სკოლებში. ერთადერთი განსხვავება ის არის, რომ ცოტათი განსხვავებული პირობებია ზამთარი გაცილებით უფრო მკაცრია ვიდრე სხვაგან, მაგრამ ეს ნამდვილად არ წარმოადგენს საშიშროებას, იმიტომ რომ შეგიძლიათ, ჩვენ შეგვიძლია რომ შეგიქმნათ პირობები და ნებისმიერი რამ რაც თქვენთვის იქნება სასურველი, გაგიკეთოთ თუ თქვენ ჩვენს ბავშვებს ასწავლით და თუ მათ ჩაუტარდებათ გაკოცრები და აღარ გაუცდებათ.